საქართველოს ყოველდღიურად ივსება იმ ქვეყნების მიგრანტებით, რომელი ქვეყნებით საუკუნეების მანძილზე ებრძოდნენ ჩვენს ქვეყანას. საქართველოს ყოველდღიურად ივსება უცხოტომელი ტერორისტებით. და ეს პროცესი თუ დროზე არ შევაჩერეთ ისევ ქართველებმა, დაიწყება საშინელი დევნა ისევ ქართველების. საქართველოში უკვე შემოსულმა მიგრანტებმა დაგვანახეს, რომ ჩვენი სარწმუნოება წიხლზე კიდიათ, ჩვენი ეკლესია წიხლზე კიდიათ და ჩვენ ქართველებიც წიხლზე ვკიდივართ. უკვე შემოსულმა მიგრანტებმა მოითხოვეს დიღომში და ასევე სხვადასხვა უბნებში მეჩეთების აშენება. გუშინ კი საქართველოში უკვე შემოშვებული ისლამისტური დაჯგუფების ერთ-ერთი ტერორისტი საძებნელი გაუხდა ქართულ ოცნებას. და მსგავსი ტერორისტები უკვე მრავლად არიან შემოშვებული ჩვენს ქვეყანაში. თუ დროზე არ გამოვფხიზლდებით, ეს ქვეყანა მალე იქნება ჩვენს გარეშე. ის რაც უნდოდათ ჩვენს ისტორიულ მტრებს საუკუნეების მანძილზე აღსრულდება და საქართველო იქნება ქართველების გარეშე. დროა თუ დაგვიანებული არა, ხალხმა ხმა ამოვიღოთ და შემოვკრათ განგაში ზარები. მიუმართავ საქართველოს ეგრედ წოდებულ ხელისუფლებას. დროზე შეწყვიტეთ მიგრაციის ლიბერალური პოლიტიკა.